მოგესალმებია საქართველოში თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე დანიკოლა ხაზარაძე. მე ნიკოლო სულუკიძე გახლავართ. მე ვარ თამთაგაზაშვილი იმედის დღეში ნახავთ. ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო მაღალი ტემპერატურის გამო, გამოცდების მხოლოდ პირველი სესია ჩარდა და პირდაპირ ჩართვა საგამოცდო ცენტრიდან. 2018 წლის 1 მაისიდან 25 ივნისამდე არსებული მონაცემების მიხედვით ზღვასა და მდინარეში 25 ადამიანი დაიხრჩო. მათ შორის უმეტესობა არასრულწლოვანია. საგანგაშო მონაცემები და სტუმრები საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოდან. დღეს ორშაბათია და X-ფაქტორის დღეა. X-ფაქტორის ნახევარფინალი და სულ ერთი კვირა გამარჯვებულის გამოვლენამდე. პირდაპირ ჩართვა ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზიდან. ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო მაღალი ტემპერატურის გამო, როგორც უკვე მოგახსენეთ, მხოლოდ პირველი სესია ჩატარდა. უჩა პირმისაშვილი გაგვაცნობს დეტალებს, რომელიც საგამოცდო ცენტრში იმყოფება. უჩა, მოგესალმები. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ერთიან ეროვნულ გამოცდებზე რეგისტრაცია დღეს დილის 8 საათიდან დაიწყო, რომელიც დაახლოებით 1 საათის განმავლობაში გაგრძელდა და ოფიციალურად უკვე ზუსტად 9 საათზე დაიწყო ერთიანი ეროვნული გამოცდები. დღეს და ხვალ აბიტურიენტები ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩააბარებენ გამოცდას და მათ სხვადასხვა დავალებების შესასრულებლად ზუსტად 4 საათი და 15 წუთი მიეცემათ. აქვე უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ საქართველოს მასშტაბით სულ 22 საგამოცდო ცენტრია გახსნილი და ქვეყნის მასშტაბით 19,000-მდე აბიტურიენტი არის რეგისტრირებული. მიუხედავად იმისა, რომ საგამოცდო დრო ჯერ არ ამოწურულა სრულად, ჩვენ მაინც შევძელით რამდენიმე იმ აბიტურიენტთან გასაუბრება, რომლებმაც დროზე ადრე მოახერხეს გამოცდის დაწერა და შეგვიძლია შემოგთავაზოთ მათი კომენტარები. ეროვნული გამოცდები ჩემთვის, საშუალო დონეზე იყო, არ იყო ისეთ ძალიან რთული, მაგრამ მაინც იყო რა რაღაც სირთულეები. ძირითადად ის იყო დროში, რომ გადაწერა გიწევს, ჯერ უნდა დაწერო შავ ფურცელზე, მერე უნდა გადაწერო ეს ყველაფერი და ეგ იყო უფრო ისე. მომზადებული მე 100%-ით ვიყავი და მე არ გამირთულდა პირადად. ჩემთვის არ იყო სირთულე. რთული არ იყო იმდენად თუ ადამიანი მომზადებულია და მასწავლებელთან დადიჩეულებრივად ადვილ გაუადვილდეს, უნდა ჩახედული თუ იქნება რაღაც საკითხში, მაგრამ ესე თუ არ ვთქვა რომ რთული იყო და რაღაც ამას ვერ. რა შეიძლება საატესტატო გამოცდებს, რომელი უფრო რთული იყო საატესტატო გამოცდა თუ ეროვნული გამოცდა? სხვადასხვა ტიპის არის საერთოდ ეს ორივე გამოცდა და ვერ გაარჩევეს რომელი უფრო რთულია. მაგრამ ორივე საკმაოდ რთულია კი. საატესტატო შედარებით უფრო რთულია ალბათ ხო. ჯერჯერობით ეროვნული უფრო მიადვილდება მე, იმიტომ რომ უფრო მობილიზებული ვარ და უფრო მომზადებულიც. საგამოცდო ცენტრში საინტერესოა როგორი ტემპერატურა იყო, ძალიან ბევრი საუბრობდა სიცხეზე. აი სიცხემ რამდენად შეგიქმნა დისკომფორტი? ძალიან სიცხე არ იყო. იყო ტემპერატურა რაღაც მაღალი, მაგრამ ისე რომ კატასტროფული ყოფილიყო და გაუსაძლისი არ ამასე არ იყო. სიცხე არის, მაგრამ მარც თუ ისეთი ძლიერი, დაწერა შეიძლება. რამდენად მომზადებული შეხვდი ეროვნულ გამოცდებს და როგორია მოლოდინი? რა ვიცი, მოლოდინი რაღაც მაღალია საკმაოდ. ძალიან მომზადებოდი მთელი წელი და ნახოთ. ჩემს გვერდით ახლა იმყოფება ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის ხელმძღვანელი მაია მიმინოშვილი. ქალბატონო მაია, პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ დღეს დილიდანვე ფაქტობრივად რამდენიმე საგამოცდო ცენტრში იმყოფებოდით და ამ მონაცემებით რაიმე სახის დარღვევა თუ გამოიკვეთ ან დაგვიანება აბიტურიენტების მხრიდან? საბედნიეროდ ყველაფერმა ძალიან მშვიდ ვითარებაში ჩაიარა, ჯერ კიდევ არ არის ამოწურული დრო, საგამოცდო დრო, მალე დასრულდება და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ასე ჩაივლის არა მხოლოდ დღეს. სამწუხაროდ 4 შემთხვევა იყო დაგვიანების და ეს აბიტურიენტები გამოეთიშენ კონკურსს. სხვა შემთხვევაში ქართული ენის და ლიტერატურის გამოცდა, მაინც ისეთი გამოცდა, მე მგონი ყველაზე მეტად მისაღები ჩვენი აბიტურიენტებისთვის და მიხარია კიდევაც თუ მოეჩვენათ გამოსაშვები გამოცდები უფრო რთული ვიდრე მისაღები, იმიტომ რომ ეროვნული გამოცდების, ქართული ენის და ლიტერატურის გამოცდა უფრო სწორედ ეროვნულ გამოცდებზე თითქმის მთლიანად უნარების შეფასებაზე ორიენტირებული, კრიტიკულ აზროვნებაზე, არგუმენტირებულ აზროვნებაზე, ასე ვთქვათ, ორიენტირებული და თუ მათთვის ეს უფრო მისაღებია, რა თქმა უნდა, არა ფაქტობრივი ცოდნის შემოწმებაზე, მათთვის თუ ეს უფრო მისაღებია, მე ძალიან მოხარულია. დიახ, რაც შეეხება კონდიცირების სისტემას, ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურად საუბრობენ ამ თემასთან დაკავშირებით. განათლების მინისტრმა გააკეთა დღეს განცხადება, მანამდე მოვისმინეთ განათლების მინისტრის მოადგილის განცხადება, რომელიც ამბობდა, რომ ეტაპობრივად
დამონტაჟდება კონდიცირების სისტემა. დღეის მონაცემებით, აი თუნდაც დღევანდელ გამოცდებზე, რამდენი კონდიციონერია დამონტაჟებული და რამდენ საგამოცდო ცენტრში. მე მინდა გითხრათ, რომ განათლების სამინისტრო მაქსიმუმს აკეთებს იმისათვის, რომ დროულად მოესწროს, ასე ვთქვათ, გაგრილების სისტემით უზრუნველყოფა. ყველა საგამოცდო ცენტრის 22 საგამოცდო ცენტრი გვაქვს და ბუნებრივია, ჯერჯერობით ყველგან ეს დამონტაჟებული არ არის. სხვადასხვა ფორმით, მოდით ესე ვთქვათ, რამდენიმე ცენტრში დამონტაჟდა და დანარჩენ ცენტრებში სხვადასხვა ფორმით ვენტილატორებია დარიგებული და რაც რა თქმა უნდა გაციების სისტემას არანაცვლებს მართალია, მაგრამ მობილური კონდიციონერები, რომლებიც ნამდვილად არ არის მოსახერხებელი, იმდენად რამდენადაც ჯერ ერთი ხმაურია, როცა რთავ და ამას სექტორში ვერ შევიტანთ ვერაფრით და ბუნებრივია დერეფნიდან გაგრილება ნაკლებად შველის თვითონ აუდიტორიას. მაგრამ მე პირადად მგონია, რომ იმდენად ფორსირებულად მიმდინარეობს ეს პროცესი, მე პირადად მგონია, რომ ეს ჩვენი შეცვლილი გრაფიკი უშველი სამ კვირას და იქითა კვირას თითქმის ყველა ცენტრი იქნება უზრუნველყოფილი. დიახ, დღეს ასევე გაჟღერდა ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ მომდევნო წელს შესაძლებელია, რომ გაზაფხულისთვის გადაიწიოს ეროვნულმა გამოცდებამ, რამდენად შესაძლებელია ფიზიკურად ეს? იცით, მე დიდი ხანია ვიმეორებ ერთი და იგივეს, მოხარული ვიქნებოდი და ბედნიერი არ ყოფილიყო ზაფხულში ეროვნული გამოცდები და ყოფილიყო მაგალითად გაზაფხულზე შემოდგომაზე, რაც შეუძლებელია, იმიტომ რომ მაისის ბოლოს სრულდება სკოლაში სასწავლო პროცესი და სექტემბერში იწყება უმაღლეს სასწავლებლებში. თუმცა ეს თუ მოხერხდება, ისე ვიმეორებ, რა თქმა უნდა, მოხარული ვიქნები, მაგრამ მე პირადად მგონია, რომ მე პრობლემასთან იქნება ეს დაკავშირებული და ამას სერიოზული, ასე ვთქვათ, მუშაობა ჭირდება. კანონმდებლობის დონეზე ბევრი რაღაცის სრულება ჭირდება და შემდეგ კიდე ლოჯისტიკაც, იმიტომ რომ სკოლების და უმაღლეს სასწავლებლებიც ამ პერიოდისთვის დაკავებულია სასწავლებლად. დიახ, საგამოცდო ცენტრებთან ნახეთ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები, თუ გახდა საჭირო მათი გამოძახება დღეისთვის რა? არა, ჯერჯერობით არ ყოფილა ასეთი შემთხვევა ნამდვილად. თქვენ იცით, რომ ყველა საგამოცდო ცენტრში ექიმია, პირველადი დახმარებისთვის შიგნით ცენტრში და მართალი გითხრათ, მიმართვიანობა, ასე ვთქვათ, ექიმის დახმარებაც კი ძალიან ცოტას დაჭირდა ცენტრებში. ასევე მეორე სესია გაუქმდა, ამაზე ბევრი იყო საუბარი, რამდენიმე დღით ადრე გახდა ამის შესახებ ცნობილი აბიტურიენტებისთვის, უფრო კონკრეტულად რომ განვუმარტოთ კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს, რადგან შესაძლებელია რამდენიმე მათგანს არ კონდეს ამის შესახებ ინფორმაცია, იმიტომ რომ გვიან გავრცელდა ამ შესახებ. კი ბატონო, აი აბიტურიენტები, ვინც დღეს უნდა გამოცხადებულიყვნენ დღის 2 საათზე საგამოცდო ცენტრში რეგისტრაციის გასავლელად, მათ ვიწვევთ ზეგ იგივე დროს 2 საათზე და იგივე ცენტრში. ხოლო ის აბიტურიენტები, რომლებიც განაწილებულები იყვნენ ხვალ 2 საათზე, დღის 2 საათზე, ისინი უნდა გამოცხადდნენ უკვე 5 შაბათს იგივე დროს 2 საათზე იგივე ცენტრში. რაც შეეხება გადასალახ ბარიერებსა და დაფინანსების პროცესს, ამის შესახებაც რამდენიმე სიტყვით რა გვიყვება? კი ბატონო, ბარიერი არ შეცვლილა, 25%-ზე მეტია ყველა საგამოცდო საგანში, უცხო ენის გარდა, იქ 20%-ზე მეტია. და 30%-ზე მეტია, 30% და მეტია ზოგად უნარებში. ასე რომ ბარიერი არ შეცვლილა, მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, ნებისმიერ ფაკულტეტზე საკმარისია ბარიერი გადალახვა, იმიტომ რომ უნივერსიტეტებს აქვთ უფლება დააწესონ საკუთარი ბარიერი და ასეც იქცევა მაგალითად ჯავახიშვილის უნივერსიტეტი. აქედან გამომდინარე, კომპეტენციის გადალახვა გულისხმობს, კომპეტენციის მინიმალური ზღვარის გადალახვა გულისხმობს იმას, რომ ისინი კონკურსში მონაწილეობენ, ბუნებრივია ჩარიცხვის კონკურსში, მაგრამ კონკრეტულ ფაკულტეტზე თუ ადგილების რაოდენობა მცირეა ვიდრე მსურველების რაოდენობა და იქ აშკარა კონკურსია და პლუს უმაღლეს სასწავლებელს ბარიერია გადალახული, მაშინ მოუწევს აფეთქება. დიახ, და ბოლო კითხვა მექნება, დროში შეზღუდულები ვართ სამწუხაროდ. მაინტერესებს როდის დამთავრდება ერთიანი ეროვნული გამოცდები და პასუხები როდისთვის იქნება დაახლოებით მაინც ცნობილი? კი ბატონო, 26 ივლისს არის ბოლო გამოცდა, ფიზიკის გამოცდას აბარებენ ჩვენი აბიტურიენტები. რაც შეეხება პირველად შედეგებს, ეს ბუნებრივია გასწორების პროცესია დამოკიდებული და თქვენ იცით, იძულებული გავხდით გრაფიკი შეგვეცვალა და ქართული ენის და ლიტერატურის გამოცდა დასრულდება 5 შაბათს, 3 შაბათის ნაცვლად. ბუნებრივია 5 შაბათის შემდეგ დაიწყებენ უკვე გამსწორებლები მუშაობას და ყველაზე დიდი დრო ქართულ ენას და ლიტერატურას ჭირდება, როგორც კი დაამთავრებენ გასწორებას, პირველადი შედეგები მაშინ გვექნება. დიდი მადლობა, მე მაყურებელს შევახსენებ კიდევ ერთხელ, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდები დღეს დაიწყო და საერთო ჯამში 39,000-მდე აბიტურიენტი
უსახელმწიფოება სხვადასხვა სახელმწიფო უნივერსიტეტში მოხვედრას ვაკანტურ ადგილებს რაც შეეხება საერთო ჯამში არის 51,000 და მე აქვე შემთხვევით ვისარგებლებ და ყველა აბიტურიენტს კიდევ ერთხელ ვუსურებ წარმატებას. დიდი მადლობა უჩა პირმისაშვილს. მე დიდი მეც ვიტოვებ, რომ ყველა აბიტურიენტი მაღალი სიცხის გასაგამოსო სტრესის მიუხედავად თავის მაქსიმუმს გააკეთებენ და ჩააბარებენ იქ, სადაც თავად სურს. ახლა კი იმედის დღის მთავარი თემა დღეს დილას ხაშურში სოფელ ახალსოფლის მიმდებარედ აღმოაჩინეს 12 წლის მოზარდის ცხედარი დაგუბებულ წყალში, ასევე 2 მოზარდი დაიღუპა გუშინ. ერთი 13 წლის მოზარდი ურეკში დაიხრჩა, ხოლო ტყიბულში 16 წლის მოზარდის ცხედარი აღმოაჩინეს ტბაში. სტატისტიკა არის საგანგაშო. 2018 წლის 1 მაისიდან დღემდე სულ დაიღუპა 25 ადამიანი. ეს არის 2 თვის სტატისტიკა ამ წლის განმავლობაში. საზღვაო სეზონის პერიოდში მოქალაქეების უსაფრთხოებაზე ზრუნავს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, რომლის წარმომადგენელი იმყოფება ახლა ჩვენთან. მიშა ფეიქრიშვილი საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი უპასუხებს იმედის დღის კითხვებს. მოგესალმები მიშა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. საგანგაშო სტატისტიკა მე უკვე გავაცანი მაყურებელს 25 ადამიანი 2 თვის განმავლობაში. რას უკავშირდება ეს ყველაფერი? ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ ბევრ ადგილას, სადაც დამსვენებლები ისვენებენ, უბრალოდ არ არის მაშველი. ბევრ ადგილას შეიძლება არ არის მაშველი, მაგრამ ვერც იქნება საზღვაო მაშველი, გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო სტატისტიკურ მონაცემებს და ბოლო შემთხვევებს თუ შევხედავთ, ძირითადად სიკვდილიანობა არის ისეთ ადგილებზე, სადაც ან ბანაობა არის აკრძალული, დაუშვებელი, ან არ შეიძლება რომ ინფორმირებული არის დამსვენებელი ამ ინფორმირებული არის სავარაუდოდ დამსვენებელი, ასეთ შემთხვევაში ეს უკვე ადგილობრივი ხელისუფლების კომპეტენცია, რომ იქ კონკრეტულ ადგილებში დამონტაჟდეს და დადგეს შესაბამისი ამკრძალავი აბრები, თუმცა საგანგებო სიტუაციების მართვის საზღვაო მაშველები არიან იმ ადგილებში, სადაც მიჩნეულია, რომ ეს ადგილი არის საბანაო ზონა, დანარჩენ ადგილებში ისინი არიან როგორც პირველი მორიაგირე, ასე რომ ვთქვათ, ძალები. ამ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიმდინარე წელს მიღებული არის და გადასულები ვართ განსაკუთრებულ რეჟიმზე, უპრეცედენტო დიდი რაოდენობის სტატისტიკიდან გამომდინარე და პლუს საზღვაო სეზონთან დაკავშირებითაც უპრეცედენტო არის მაშველების რაოდენობა, 200 მაშველი არის მაგალითად შავი ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე, ამას ემატება დაახლოებით 100 მაშველი თბილისის ზღვაზე, მაგრამ ძირითადი შემთხვევები, როგორც გითხარით, ფიქსირდება ისეთ ადგილებში, მაგალითად დღეს ერთგვარი შევიტან თქვენს შესავალში, რომ დღეს სამწუხაროდ ერთი კი არა, 2-12 წლის არასრულწლოვანია გარდაცვლილი ხაშურში, ხაშურის ერთ-ერთ სოფელში და ეს არის საგუბარი, ასე რომ ვთქვათ, დაგუბებული წყალი, სადაც ჩვეულებრივმა რიგითმა მოქალაქემ დაინახა, რომ იქ ტერიტორიაზე იყო ველოსიპედები, ტანსაცმელი, რომელსაც რამდენიმე საათის განმავლობაში რაღაც არ გამოუჩნდა პატრონი და შემდეგ დარეკა 112-ში. რის შემდეგაც მოხდა, ამ პროცესში ჩართვა პოლიციის მაშველების და რამდენიმე საათიანი ძებნის შემდეგ ღამე სადღაც 23 საათისთვის აღმოჩენილი იქნა 2 არასრულწლოვანი ცხედარი. ანუ ჩვენ მივდივართ იქამდე, რომ ალბათ კიდევ ერთხელ და ბევრჯერ უნდა მოვუწოდოთ მოქალაქეებს მეტი სიფრთხილისკენ. ამ დროს, როდესაც ფატალური შედეგი დგება, ძალიან უხერხულია ვისაუბროთ ან დავადანაშაულოთ ვინმე, მით უმეტეს, როდესაც საუბარი არის ბავშვებზე, მაგრამ უმეტესობა ხშირ შემთხვევაში სტატისტიკა გვეუბნება, რომ სიკვდილიანობა მოდის არასრულწლოვანი ბავშვებზე ეს განსაკუთრებით 2-3 დღეა, უკვე რამდენიმე შემთხვევა არის ასეთი, როდესაც საუბარი არის ბავშვებზე, რაც ყველაზე ძალიან ემოციურად დამანგრეველი. მიშა, იცით რა მაინტერესებს, როდესაც ბავშვებზე ვსაუბრობთ განსაკუთრებით, რთული არის იმ აკრძალვებზე მითითება და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში არ არსებობს ვისი პასუხისგებლობა შეიძლება იყოს, სადღაც მე ეხლა მესმის ისიც, რომ ყველა მოზარდს თუნდაც ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ვერ გაეკიდება ყველა ბანაობის პროცესში, მაგრამ არ არსებობს რაიმე სამსახური, რომელსაც აი მსგავს დაგუბებულ ტერიტორიებზე დღის რაღაცა მონაკვეთში მაინც რომ მონიტორინგი გაკეთდეს, ან ვინ არის პასუხისგებელი იმაზე, რომ ეს ბავშვები უმეთვალყურეო და არ იყვნენ. აი ასეთ ადგილებში მაინც სადაც ტბა არის დაგუბებული წყალი. მაგალითად ხაშურში და მის მიმდებარე სოფლებში მაგ ტერიტორიაზე ასეთი საგუბარი არის დაახლოებით 3000. 3000. ხო, როგორც მითხრეს ჩვენ იქნება მთელ საქართველოში. და ალბათ 10,000 შეუძლებელია, რომ ამის სრული კონტროლი მოახდინოს, მაშინ
ყველა ჩვენც უნდა ავდგეთ და დავიწყოთ პატრულირება ან მონიტორინგი კონკრეტული სიტუაციების ყველამ ერთად. არ ვიცი, ეს მართლა შეუძლებლობის ხელოვნებაა, რომ ყველა ადგილი იქნას გაკონტროლებული, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ადგილები არის უსაშველოდ ბევრი. თუმცა მიშა შეგაწყვეტინებ, ჩვენ არაერთხელ გავიკეთებია რეპორტაჟი ამ თემაზე, მინახავს ადგილები, სადაც ძალიან დიდი ასოები და ძალიან ცხადად არის აკრძალვის ნიშანი დაკიდული, აწერია რამდენიმე ენაზე და მიუხედავად ამისა, ზრდასრული ადამიანები თითქოს არ არსებობს ეს აბრა, ჩადიან და ბანაობენ. აი ამ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ? აბრას კიდევ შეიძლება არ იმჩნევდეს ადამიანი, მაგრამ მეორე არის, როდესაც არ იმჩნევს ადამიანი მაშველის კონკრეტულ რეკომენდაციას. როდესაც ასეთი შემთხვევებიც არის ძალიან ხშირად და ჩვენ ამას წინათ თქვით კიდეც, რომ იმ შემთხვევაში თუ კი პერმანენტულ სახეს მიიღებს, რომ მოქალაქეების მხრიდან იქნება მაშველებზე დაუმორჩილებლობის ფაქტები. აი რა უნდა ქნას მაშველმა? შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, უკვე აქტიურად ვფიქრობთ, რომ ჩავთოთ ხოლმე ასეთ შემთხვევაში შესაბამისი უწყებები და გამოიწვიოს პოლიცია თუნდაც. მე ხშირად მინახავს, რომ სანაპიროზე იძახიან, რომ ამოდით იქიდან გამომდინარე, რომ თქვა არის საშტორმო გაფრთხილება, ან მსგავსი ტიპის. ან ნასვამი ხარ და არ ჩახვიდე ამ შემთხვევაში ხშირად აგრესია. როდესაც ჩვენ საუბრობთ ახლა სტატისტიკაზე, თუ გადავხედავთ სტატისტიკას, ძირითადად გარდაცვლილთა 90% ეს არის ნასვამ მდგომარეობაში ადამიანები ნაბახუსებზე. 65 ადამიანი, რომლებიც შედიან სამწუხაროდ შედიან სხვაზე. ამ შემთხვევაში ფატალური შედეგი არის თითქმის 100% გარდაუვალი. და ხშირად არის რომ მართლაც არ არის დაუმორჩილებლობის ფაქტები არის, ამ ფაქტებს ვერ გავექცევით და ვერ დავმალოთ, არ იმორჩილებიან. ძალის გამოყენება შეუძლია ამ დროს თავად მაშველს. არ შეუძლია მაშველის ფუნქცია მე არ გულისხმობ ფიზიკურ შეხებას ან ძალადობას, უბრალოდ რომ რაღაცნაირად გააჩეროს ადამიანები. მაშველის კომპეტენცია არის არ შედის. მისი კომპეტენცია რეკომენდაცია გასცეს მოქალაქეს. ასეთ შემთხვევაში მივდივართ ისევ მოქალაქეების ძალიან გაძლიერებულ პასუხისმგებლობაზე, ალბათ მშობლების განსაკუთრებულ ყურადღებასთანაც იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო 3 დღის რამდენიმე შემთხვევა მართლაც ძალიან ცუდი შემთხვევები არის, როდესაც საქმე ეხება არასრულ წმოვნების დაღუპვას. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მე მინდა უთხრა მშობლებს, რომ მე მესმის ძალიან რთულია, მაგრამ ყველა უნდა ვეცადოთ, რომ მივაქციოთ ყურადღება ზაფხულის პერიოდში, ეხა განსაკუთრებით გააქტიურებულია ეს მოვლენა და მართლა შეუძლებელია ყველგან რო იყოს ადამიანი, რომელიც ამას გააკონტროლებს და ერთი წამი უნდა ამ ყველაფერს და რჩება ყველაფერი. ამიტომ ცოტა ისე ერთი წამი უნდა ნიკოლოზმა აღნიშნა და მოდი რეკომენდაციებზეც ვილაპარაკოთ. ჩემთვის კიდევ საინტერესო არის სტატისტიკა გასაგებია ფატალური შემთხვევების შესახებ. აი ამ ერთი წლის განმავლობაში მაგალითად რამდენი ადამიანი იყავთ მაშველებს გადარჩენილი და ეს სტატისტიკური მონაცემები. საბედნიეროდ გარდაცვლილთა რაოდენობას, გადარჩენილების რაოდენობა თითქმის 3-ჯერ აღემატება და ყოველწლიურ სტატისტიკაში ეს არის თვალნათლივ, რომ მაშველები უფრო მეტი ადამიანების გადარჩენას ახერხებენ, ვიდრე ეს შემთხვევები ხდება ფატალური დასასრულით. 24 საათიანი პატრულირება ხდება. 24 საათიანი პატრულირება, თუმცა როგორც გითხარით, არსებობს პერიოდი, როდესაც ბუნებრივია მაშველებს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს უფრო ადრე აქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თქვა ზღვაზე არის მოსალოდნელი ღელვა, შტორმი და ასე შემდეგ. შესაბამისად, მოქალაქეებმა უნდა გამოიჩინონ ყურადღება, დავემორჩილოთ. ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა, ისე რომ გავუფრთხილდეთ ერთმანეთის ჩვენ სამსახურს და ალბათ სახელმწიფოს შეუძლია დაათვალოს ყველანაირი ზარალი, რაც შეიძლება მიადგეს კონკრეტული ბუნებრივი კატასტროფით, ხანძრით და ასე შემდეგ. ჩვენ ვერ ვიანგარიშებთ ლარებით ადამიანების სიცოცხლეს. შესაბამისად, ამის დათვლა შეუძლებელია. ასე რომ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეები უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდონ სხვის სიცოცხლეს არ თხოვთ, საკუთარს. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის, იმედს ვიტოვებ, რომ ყველა ეს რეკომენდაცია გაგონილი იქნება და მშობლები მართლაც მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდებით ჩვენი შვილების სიცოცხლეს. ასევე ნასვამი ნაბახუსები იგრძალება ზღვაში ჩასვლა და ძალიან გთხოვთ მკრძალავი ნიშნები ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ, რომ ამ მკრძალავი ნიშანი ნიშნავს იმას, რომ იმისი იქით ბანაობა არ შეიძლება. და ერთ დავამატებ, რომ როდესაც საუბრობთ სტატისტიკაზე, იგივე შავი ზღვის სანაპიროზე 1 მაისიდან დღევანდელი მონაცემებით 3 ადამიანი არის დაღუპული, აი ამ საერთო სტატისტიკაში მოცემული და მოყვანილია მთელი საქართველოს მასშტაბით მდინარეები, წყალსაცავები და ასე შემდეგ. თუმცა შავი ზღვის სანაპიროზე გვაქვს
აი გუშინდელი გუშინაც არასრულწლოვანის დაღუპვის ფაქტი ურეგში იცით სამი შემთხვევა. თუმცა ერთი ვიცით რომ 25 ადამიანი დაიხრჩო ბოლო 2 თვის განმავლობაში და ალბათ პასუხისგებლობა არა მარტო სახელმწიფოზე, არამედ ყველა ჩვენ თაგანზეა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი სტუმარი იყო მიშა ფეიქლიშვილი, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი. მადლობა, სანამ რეკლამაზე გავალთ, მე კიდევ მინდა შევახსენო აბიტურიენტებს განსაკუთრებულად 61-იანი ეროვნული გამოცდების ცენტრი კიდევ ერთხელ გახსენებთ და მათ ვისაც დღეს მეორე სესიაზე უნდა ჩაებარებინა გამოცდა და უნდა მისულიყო საგამოცდო ცენტრებში, კიდევ ერთხელ გავუმეორებთ, რომ ისინი აუცილებლად უნდა მივიდნენ საგამოცდო ცენტრებში 4 ივლისს დილის 8 საათზე. ანუ დღეს შუა დღისით სიცხეში აბარებდა გამოცდებს აღარ მოუწია მისვლა საგამოცდო ცენტრებში და 4 ივლისი დილის 8 საათი აბიტურიენტებო არ დაგავიწყდეთ, თორემ სერიოზული პრობლემები შეგექმნებათ, დაიმახსოვრეთ ეს ინფორმაცია. ჩვენ ახლა რეკლამას უნდა დაუთმოთ, რომ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით მეზღაპრესთან, არაჩვეულებრივ ბატონ ბონდო მაცაბერიძესთან ერთად, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე აქვს კარიერაში, სულ ცოტა ხანში ჩვენი ეთერში იქნება. ბექნა ბიჭი და თეკლა გოგო, ტუსი, თუსი და სხვა ზღაპრის გმირები. საბავშვო მწერალი ბონდო მაცაბერიძე საბავშვო ლიტერატურის დარგში ასტრიდ ლინდგრენის პრემიაზეა წარდგენილი. რას გვასწავლიან ზღაპრების პერსონაჟები და რა გავლენა აქვთ მათ ბავშვებზე. იმედის ციგნების თარო შეემატა კიდევ არაჩვეულებრივი ზღაპრები, რომელიც ხუთშაბათობით თიკაწერთვის გარდა ჩვენც ძალიან გამოგვადგება ბონდო მაცაბერიძის არაჩვეულებრივი ზღაპრები თეკნა გოგოზე და ბექნა ბიჭზე მეხუთე დღის ზღაპარი. ინათა მართალია მზე ჯერ კიდევ მთის ფერდობებით ეშვებოდა, გადმოვხდი აქეთ-იქით ეცნენ, ვინაო რა, მოკლედ ეხლა მე რო გავაგრძელო ამის კითხვა, არ მაძლევს გრაფიკა ამის საშუალებას, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ და ეს ზღაპარი როგორ დამთავრდება, ამის შესახებ ჩვენ უკვე ავტორთან ერთად, ბატონ ბონდო მაცაბერიძესთან ერთად ვისაუბრებთ, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე აქვს კარიერაში, ბატონ ბონდოს ეს არაჩვეულებრივი ნამუშევრები წარდგენილია საერთაშორისო პრემიაზე, ასტრიდ ლინდგრენის პრემიაზე, რომელიც მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი ჯილდოა. ბატონო მოგესალმებით, დაბრძანდით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. დიდი მადლობა. და გილოცავთ, რაც მთავარია. მადლობა. ხელდამშვენებული მოვიდა ბატონი ბონდო ჩვენთან, ხო? წესიერად მეც ვერ მოასწარი ამ ციგნების დათვალიერება 5 დღეა რაც ჩამოვიდა, ასე რომ თუმცა ჩვენ დავათვალიერეთ ძალიან კარგად და გამოვიგეთ საჩუქრად. ძალიან დიდი მადლობა, უმეტესი მადლობა. ესე უნდა ვთქვათ, ეს ზღაპრები არის რუსულ, გერმანულ, თურქულ, სპარსულ, უკრაინულ, ლიტვურ ენებზე ნათარგმნი და კითხულობენ სხვადასხვა ენის სხვადასხვა ქვეყნის ბავშვები. წერილები წეროს ბუდიდან. ეს არის არაჩვეულებრივი ილუსტრირებული ციგნი, სადაც წერილები არის გადმოცვენილი წეროს ბუდიდან. ნუ უნდა ვთქვათ, რომ ეს პოლიგრაფია არის საოცარი და თვითონ თხრობის ფორმა, როგორი კეთილი, როგორი თბილი და როგორი სიტყვათა მარაგის გამდიდრებელი არის თქვენი ზღაპრები. ბატონო ბონდო, რა მთელი სიტყვები მეც არ ვიცოდი და მე იქ კი არის განმარტება და მე ნახულობ ხოლმე, მაგრამ აი ბავშვებისთვის რაღაცა სხვა სამყარო არის. შეიძლება რაღაც თქვა ნიკოლოზ. ბატონო ბონდო ზღაპრები იწყება, იყო და არა იყო რა, ეგრე კი არა. არც რა იყო არაფრისა, არც რა ქონდათ არაფრისი. ამბავი იყო ზღაპრად თქმული, ამცისა და ამბარისი. ანუ ყველა ზღაპარი იწყება ამცის არ არსებობს. კლასიკური დასაწყისი არ არსებობს და რატომ არც რა იყო არაფრისა, რატომ ბატონო ბონდო? ასე ჩავთვალე საჯიროთ, ასე უფრო კარგად ჟღერს. კარგად. ანუ ახალი სიტყვა ზღაპრებში იყო და რა იყო რა, ყველა მოვიცედი გაცვეთილია და რაღაც სიახლე მინდოდა შევამეტანა და თუმცა მართლაც ლექსიკონი აბსოლუტურად სხვა გვხდება ზღაპრებში ქართულში, ვიდრე აქამდე ჩვენ წაგვიკითხავს არა მარტო ზღაპრებში, არამედ სხვა ლიტერატურაში მოზრდილებისთვის. აქ ბევრი ჩემი სიტყვა არის, ახალი სულ 67 ქართული სიტყვა მაქვს აღარ მიიგულმკლავა, როცა გინდა აი კარგად რომ უნდა კაცურად რომ უნდა თქვა ვაშკაცურად მიიგულმკლავა ამოყელცრემლა და ეს ჩემი სიტყვა აი ესეთი ამოტანა ამოიტანა თელი დარდიდან აღველე ანუ გრძნობით არის ეს სიტყვა რომელიც ბავშვს პირდაპირ აღარ ჭირდება ფიქრი და დედიკოს კითხვა რომ ეს რას ნიშნავს რომ პირდაპირ აჩვენებს ბატონო აი თეკლა გოგო და ბექნა ბიჭი საიდან გაჩნდნენ ეს პერსონაჟები სხვადასხვა ტუსი და თუსი და ამას ვისაუბრებთ მაგრამ აი ცოცხალი მართლა არსებობს
გახდებიან ეს არაჩვეულებრივი ადამიანები თუ თქვენი ფანტაზია? არა. ნუ ბექნაბიძე ფაქტიურად ჩემი ასე ვთქვათ ავტოგრაფიული ზღაპარია. ანუ თქვენ ბრძანდებით პროტოტიპი მთავარი გმირის? ფანტაზიად ხმარ შეიძლება, მაგრამ ბევრი სიუჟეტები ჩემ ბავშვობიდან მომყავს. ბევრი რაღაცები გავიხსენ, იქ შეხვედრები რაღაცები ბავშვობა სოფელში მაქვს გატარებული იმერეთის სოფელში და ხო და ამიტომ შეეხება პირველი დაიწერა ბექნა და ბექნა შემდეგ მე გაჩნდა იდეა რომ ყოფილიყო გოგო, ზღაპარი გოგოზე და თეკლა ჩვეულებრივად გამოგონილი პერსონაჟია. თუმცა აქვე მიჭირავს არაჩვეულებრივი წიგნის ზღაპარი თუსიზე და კიდევ თუსიზე. ორი დამოუკიდებელი პერსონაჟი ორი გოგო. ორი გოგონა მე მინდა ვაჩვენო მაყურებელს ესეთი ძალიან ლამაზი ორი გოგონა, რომელიც წყვილად არის. თქვენ ზღაპრებში ძირითადად პერსონაჟები არიან მუდმივად წყვილად წარმოდგენილი. ოღონდ ვცდილობ რომ ასე იყოს. რატო ამით რა უნდა ვუთხრათ ბავშვებს? არაფერი, უბრალოდ მეგობრობა, სიკეთე და რა ვიცი, მარტო ადამიანი ხო ცხოვრებაში ძნელია და ყოველთვის ვცდილობ რომ არ იყოს მარტო, ყავდეს გვერდით ვიღაც ისე როგორც წინამძღოლში, ასევე ზღაპარშიც. ბატონო ბონდო, თქვენ არც არაფერი არ იყო, ისეც განსაკუთრებით არაფერს არ გიყვებითო კი ამბობთ, მაგრამ ბავშვებს ძალიან ბევრ რაღაცას ასწავლეთ. მე რაც მოვასწარი და გადავიკითხე, თან ჩართული ყავთ ბოლომდე მკითხველი ბავშვი. მაგალითად, აი, მოდით ბავშვებო, თითები მუჭად მოკუმშეთ, აი ახლა ოდნავ გაშალეთ. მე წარმოვიდგინე პატარები, რომლებიც კითხულობენ და ამაში 100%-ით არიან ჩართულები. აი, მიზანი თქვენი რა არის? რას ნიშნავს ზღაპარი ბავშვისთვის? ამ ყველაფერს რო წერდით, მიზანი ხო გექნებოდათ? რა არის ბავშვისთვის ზღაპარი? რა გავლენა აქვს ამ ყველაფერს მასზე? კარგად რო გიპასუხოთ, მოდი ეს წიგნი ავიღოთ, ეს არის წვიმის ზღაპარი. სადაც ზღაპარს მე არ ვამთავრე ბოლომდე და ბავშვებს დასასრულს თავაზობ, რომ მოდი თქვენ დაამთავრეთ ზღაპარი ისე როგორც წარმოგიდგენიათ და აი ნახეთ რამდენიმე ბავშვმა უკვე გააკეთა თავისი როგორც დაასრულა ზღაპარი ტექსტურით, ასე დახატა კიდეც. მოტორიკა ყველაფერი ისე ახლოს მივიდეს ბავშვი ზღაპართან, საერთოდ წიგნთან, გახდეს მისი საკუთრება, იცხოვროს მასთან ერთად. აი ახლა თქვენ ახალი წიგნზე ვისაუბრეთ, და შეამჩნევთ, რომ სატიტულე გვერდზე არის კონვერტი. კონვერტია, დიახ. რა არის ახლა ამ კონვერტის დანიშნულება და თვითონ ეს წიგნი რატო გამოიცა და რატო გაკეთდა? ჩემი ბავშვობა ისე გავიდა, რომ არ მქონდა ბავშვობის სურათი ჩემი ნანახი, რომელიც ვიპოვე 45-47 წლის შემდეგ და მაინტერესებდა როგორ ვიყავი ბავშვობაში. ნუ გარკვეული ხანძარი გაჩნდა ოჯახში და ამის გამო და სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინე ჩემი ბავშვობის სურათი, რომელიც არის ამ წიგნში 50 გვერდზე ნახეთ. პირველად შევხედე და აი ხო წარმოგიდგენთ რა დამემართებოდა, როცა ამ წიგნს ამ ფოტოებს იპოვიდი. მოდი მაყურებელსაც ვაჩვენოთ ბატონი ბონდო ბავშვობაში. როცა 50 წლის მერე იპოვიდი აი ამ ფოტოს, ხო და ეხლა რაც შეეხება ამ კონვერტს, როგორ ვამთავრებ ახლა ამ წიგნს? მიმართავ ბავშვებს, როცა დაასრულებენ ამ წიგნის კითხვას და ბოლო გვერდზეა ეს, რომ დაწერეთ წერილი. მიწერეთ ვისაც გინდათ, თქვენს მეგობარს, დედას, მამა, რა ვისაც გინდათ. მომავალში, წარსულში. დალუქეთ, ჩადევით კონვერტი, დალუქეთ და გახსენით 10, 15, 20 წლის შემდეგ და ხო საინტერესოა რა. 8 წლის ბავშვი დაუშვათ ან იგივე თუნდაც ჩვენ ან შეშვილს დაწერე, რომელსაც მიწერე, რომელსაც წაუკითხავ, ჯერ არ გაჩენილა, მაგრამ მე რო წაუკითხავ. ჩვენ შეგვიძლია მე საჩუქრად გამოვცემთ ახლა ამ წიგნებს და თქვენ შეგიძლიათ აი დღევანდელ დღეს დაწეროთ, ჩადო და გახსნათ 10-15 წლის შემდეგ ხო საინტერესოა. იცით რა, მე შვილი ძალიან დიდი მყავს უკვე ზღაპრის ასაკსაცე და ვიფიქრე ვინმეს ვაჩუქებ, ვისაც ბავშვი ყავს და არა, მენანება, მე აქ აუცილებლად ჩავდებ გზავნილს და ფოტოს და ბევრი წლის შემდეგ ჩემ შვილიშვილს ან შვილთაშვილს ან ვინმეს. აი ახლა თქვენ ლაპარაკობთ ისეთ რაღაცებზე, რა სურვილებით მე გამახსენდა რომ მქონდა ბავშვობაში. მაგალითად, ჩემ მეგობრებთან ერთად 5 მაქვს ჩამარხული, რომელიც ბევრი წლის მერე უნდა გავხსნა. ყველა ბავშვი უნდა ცხოვრობდეს ალბათ ყველა იმ ადამიანში, რომელიც ზღაპრებს ქმნის. თქვენში რამხელა წლის ბავშვი ცხოვრობს თქვენი აზრით? აი მაგალითად მე არც გამოსულა მაგასაკიდან რომ ისეთი პროცესია. იმაში ყვავილებს ისე ვწყავ. ისეთი პროცესია ზღაპრისა რა რომ სულ საუბრო გვიმირებთან, სულ ცოცხალი პროცესია და წარმხანდახან ისეც ხდება რომ ბავშვის აინთაც ვლაპარაკობ წერის პროცესი. ასე მე არ გამოსულა მაგასაკიდან. ჯერ კიდევ დიდი ბავშვი, ჯერ კიდევ კი არა, დიდი ბავშვი ხარ. თუმცა სიბერეში ხო ისე ბავშვობას უბრუნდები და ასე რომ ეს პროცესი სულგრძელდება. კითხენ. მე რა მაინტერესებს, აი ვინ იყო თქვენი საყვარელი პერსონაჟები ზღაპრის გმირები, მაგალითად რომლებმაც აი რაღაცა ის ჯადოსნური სამყარო შეგიქმნეს ბავშვობაში. მე საკმაოდ
დიდი ასაკისა ვარ, 60 წელი მისულდება, მამა. მეც ბატონო ბოლოსულ მალე. აქედან გამომდინარე, ასეთი ფუფუნება არ ქონდა ჩვენ, რომ უამრავი წიგნები ქონდა, როგორც დღეს არის და სამყურათმცემელი ბილდი თორსა. არა, რატო არსებობდა კლასიკური ზღაპრები, მაგრამ თქვენ თავად ჩემი გაიზარდა. ქართულ ხალხურ ზღაპრებს ვკითხულობდით, ძალიან მიყვარდა და ვკითხულობდი რეზო იანიშვილს. რეზო იანიშვილი არაჩვეულებრივი. აი ცხოვრობდი, მაგრამ ისე ბავშვობა სიმართლე გითხრათ სპორტთან იყო დაკავშირებული, სპორტით ვიყავი და არაზღაპრებთან, მაგრამ იყო ხანდახან ქართული მულტფილმები ძალიან მიყვარდა, ხელმარჯვე ოსტატი გახსოვთ ფილმი? როგორ არ მახსოვს? ოსტატი სიმღერაც გახსოვს, მაგრამ ბატონო ბონდო ისევ ზღაპრებს რომ დავუბრუნდეთ, ცნობილი მეზღაპრეები გავიხსენოთ, მაგალითად ძმები გრიმები, ანდერსენი აქვს ძალიან ბევრი. თითქმის ყველა ზღაპარში რაღაცა ძალიან მძაფრი სიუჟეტი ვითარდება. ხშირ შემთხვევაში თავის გერს ებრძვის დედინაცვალი, ან მაგალითად წითელ ქუდა ავიღოთ, მას მგელი ყლაპავს, მერე მუცელს უპატრავენ და ხშირ შემთხვევაში მშობლები მეტნაკლებად ცდილობენ რომ გადააკეთონ ეს რაღაცა საშინელი სიუჟეტი, თუმცა ეს არ არის რეკომენდებული, როგორც ვიცი. თქვენი აზრით, აი ეს მოტივები ახდენს გავლენას საბოლოოდ ბავშვის ჩამოყალიბებაზე? აი ეს გაურკვეველი სიტუაციები. მე წინააღმდეგი ვარ ყოველგვარი ადაპტირების ტექსტის. ტექსტი როგორც არის, ისე უნდა დარჩეს. აი საშინელი ზღაპრები ან ქართულ ხალხურ ზღაპრებში ხდება ისე ერთი ბარტყი და ღამეები არ მეწინა. გასაგები არ არის გაცვეთილია ყველა, მაგრამ არ უფრო თუ სიღრმეში შევალთ ისეთი სიუჟეტები ხდება, რომ ბავშვი მიგარა ხანდახან ჩვენც მიუღებელია, მაგრამ როგორც რაღაც მიზან მიმართულად იწერებოდა ეს ზღაპრები ასე, რომ რაღაც გავლენა ქონოდა თაობაზე. ზღაპარი, ხალხური ზღაპარის ერთი ადამიანი არ წერდა, ერთი გადადიოდა მეორეში, მესამე თაობიდან თაობაში და ყველა ეს იაკეთებდა, როგორც გაუხარდებოდა, როგორც სურვილი ჰქონდა. აქედან გამომდინარე, არ აქვს ფუძე და ძირი, ხო? აი მაგალითად ძალიან ხშირად მინახავს ქართული ხალხური ზღაპრები, ასევე გერმანულად ერთ-ერთში არის, ასევე ინგლისურად ერთ-ერთშია, გამიგეთ, ფუძე ერთია, ხალხიდან მოდის ყველაფერი. და გავლენას ახდენს ეს თაობაზე, რომლებიც ასე იწყებენ ცხოვრებას, რომ დედამ ბარტყი ჩაუგდო, მაგალითად, იქ გადაყლაპა ვიღაცა მოცელი გაუჭრეს. ცილდებით ბავშვობის ასაკზე ასე. და მე ვაანალიზებთ უკვე. დავტოვოთ უნდა ის ცუდი წარსულში და უფრო სიკეთესკენ გამოვიდეთ. აგერ, აი სიკეთე. მაგრამ კეთილ ზღაპრებზე თუ გავიზრდებოდით, ალბათ უკეთესი იქნებოდა. მაგრამ ხალხურს ვერ გავექცევით. ბატონო, აი თქვენ ჩანაფიქრი, როდესაც ქმნით ამ ყველაფერს და ეხლა თამთან ძალიან სწორი აქცენტი გააკეთეთ, როდესაც თქვა, რომ აი ბავშვის სურვილებიდან არის ეს ყველაფერი გაკეთებული, ილუსტრაციით დაწყებული შინაარსდამტარი. ყველაზე მეტად აი რას გინდათ, რომ თქვენი ზღაპრებისგან მიიღონ ბავშვებმა, აი წერის პროცესში რას ფიქრობთ? ალბათ მაინც ლიტერატურა. ჩემთვის თავარია ლიტერატურა, იცით? აი, მოდი ცოტა გადახვევას გავაკეთებ. ძალიან წინააღმდეგი ვარ თარგმანზე საერთოდ. იმიტომ რომ აი პატარა მაგალითს მოვიყვან, გურამ გოგიაშვილი რაბრეს თავი მინდა ხალხო 30 წელი. დღეს ითარგმნება ნაწარმოები 5-6 დღეში. თუმცა მოდი ვთქვათ, რომ ჩვენ ყავს არაჩვეულებრივი მთარგმნელები, რომელიც არავის შეურაცხყოფას არ ვაყენე, მაგრამ აქედან გამომდინარე, უფრო ლიტერატურა მინდა მივიდეს ბავშვთან. მხატვრული სიტყვა მინდა მივიდეს. ლექსიკა, სილამაზე მინდა მივიდეს და აი ეს არის ჩემი ძირითადი, რომ აი რაც შეიძლება მეტი მხატვრულობა, მეტი სილამაზე ჩავდო ჩემს ზღაპრებში. მაგრამ ეს წიგნი ხონდა მოვიდეს ჩვენამდე. აქ პირველივე გვერდზე არის ეს წიგნი ეკუთვნის ცხადია დაიწერება ვის და წიგნის შეძენის თარიღი. სად უნდა შევიძინოთ, რომ თარიღი დავაწეროთ? არ იყიდება, არის ექსელში. 5 დღე არა წიგნი შემოვიდა თბილისში, ჯერ გაყიდვაში არ მიგვიწოდებია, მაგრამ მომავალში ალბათ გავიტანთ. ფეისბუქ შექმნის პროცესი მინდა დაუბრუნდა ბატონ ბონდო იმისთვის, რომ ზღაპარზე იმუშავა, ალბათ რაღაცა ჯადოსნური სპეციალური გარემო შექმნა არის აუცილებელი. თუ არ გჭირდებათ საკუთრებული გარემოცა იმისათვის, რომ ასეთი კეთილი არა, ამისთვის საჭიროა კონდეს საწერი მაგიდა და დრო. განწყობას არ იქნეთ რაღაც განსაკუთრებულს. იყო და არა იყო რა, ახსენეთ თქვენ. აი რა იყო? თუ მოვარტყი იმას რა იყო, მე ეწერება სხვა. თავარია რა იყო? თუმცა არც პირველი ცენზორი ვინ არის თქვენ დაწერილი ზღაპრის, ვის აკითხებთ პირველს? მე მუშაობ გამომცემლობა ბაკმში, თანადამფუძნებელი ვარ და არის ჩვენთან მთავარ რედაქტორი სუდან მოსიძე. არაჩვეულებრივი გამო. მისი რედაქტორობით გამოდის ყველა ჩემი წიგნი და თავისთავად ხადია. მე მგონია ბავშვებს აკითხებდით პირველ რიგში და შემდეგ უკვე ბავშვების ემოციიდან გამომდინარე დაბეჭდილებებიდან აკეთებთ. აი ესეთი კონკურენცია აქვს დღეს წიგნს ყველა მიმართულებით, სოციალური სივრცეთი დაწყებული, გაჯეტები, არ რომელიც ჩამოთვალთ. თქვენ
აი ყველაფერი მაგალითად აი ეს ციგნი ბეკეკა და კესო, რომელიც შეუძლია თვითონ ბავშვმა გააფერადოს და მე ეს ყველაფერი თავისივე გაფერადებული ხრება და მე თავიდან შეუძლია. ხო, სიახლე ეს ინტერაქტიულია, თოჯინები მოყვება. ხო, ეს პოლიგრაფიული სიახლე აქ ჩემი არაფერი არ არის, უბრალოდ ეს აღებულია ფრანკფურტის ბაზრობაზე მომეწონა ეს პროექტი და ჩავდები ჩემი ლექსები. ბავშვი თამაშობს ამას ერთი თვე, ორი თვე ყოფნის გასართობად, ასე რომ შემდეგ ვიყიდით ახალს და ასეთ. ისე მარტივად საუბრობთ, არა და ბავშვისთვის ეს სიახლე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მისთვის ახალი არის გასართობად, ბატონო ბონდო ძალიან მარტივად. ახლა გეტყვით, დავბეჭდეთ 2000 ტირაჟი და სრულად ამოყიდულია 7 თვეში, დაახლოებით 7 თვეში. ძალიან პოპულარული გახდა ეს, ისე აი მიგნებით, რა მიგნებაზეც თქვენი საუბრეთ. ბატონო ბონდო, რა მინდა გითხოთ, აი ეს პრემია, რაზეც თქვენ სულ მოგზალებით არ გინდოდათ კიდევაც გახსენე, ასტრიდ ლინდგრენის პრემიაზე წარდგენა. ამაზე მნიშვნელოვანი მე მგონი ავტორი ცოტაა, ხო, საბავშვო ლიტერატურის დარგში, ნუ არ მახსენდება, ხო, აი ძალიან დიდი გამარჯვება ალბათ რა. ნუ ამაზე მაღალი პრემია საბავშვო ჟანრში არ არსებობს, ეს იგივე როგორც ნობელის პრემია საბავშვო ჟანრში ეს არის, მთელი მსოფლიო მასშტაბით მიმდინარეობს კონკურსში. სად ხდება დაჯილდოება? ავსტრიაში, მაგრამ ახლა ოქტომბრის თვეში, იცით ფრანკფურტში 10-14 ოქტომბერში გამოცხადება უკვე ნომინანტები. რამდენი იქნება დაახლოებით? არ ვიცი, ჯერ ამაზე საუბარი არ არის, ნუ ალბათ ნახოთ რაც იქნება, აი მოლოდინითა ვარ მე და როგორი ოპტიმისტი და ლაღი ადამიანი ბრძანდებით ესეც რეზულტატებზე? მეთქას რომ მოხდი ამ ნომინანტაციაში, ეს უკვე ასე ვთქვათ იგივე გამარჯვება. შემდეგი პერსონაჟები ვინ იქნებიან სამოგზაუროდ ბავშვების სამყაროში, ვიცით? არა, ამჟამად სერიოზულად მინდა ვიმუშაო, გავაკეთო, არა მაქვს საბავშვო ლექსების კრებული ერთი და ეს არის ჩემი საომავლო გეგმა. ნუ მაქვს ბევრი ლექსი, მაგრამ არ ყოფნის კრებულისთვის და რამდენიმე წერო. არის ეს მთლიანია, ცალ-ცალკე ამის აღქმა შეუძლებელი აქ არის ზღაპარ ლექსებიც, ლექსებიც, ჩანართებიც სხვადასხვა, მაგრამ მთლიანობაში ერთი წიგნია მე ასე ვთვლი და. კი ბატონო. მოკლედ საბავშვო ლიტერატურა 67 ახალი სიტყვა, გველოდება ლექსების კრებული და აუცილებლად პრემია. ნამდვილად. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ რომ და წარმატება მინდა გისურვოთ. მადლობა. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ გავიგებთ რამდენად სეისმურად გამძლეა შენობები, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. მოკლედ დაგვირგვდეთ რამდენიმე წუთი. ფოტოგრაფიას გავიგებთ? კი. დღის წინ ქუთაისში იყო მიწისძვრა 4.3 მაგნიტუდის სიმძლავრის, ასევე მიწისძვრა იყო ბახმაროსთან, ამ შემთხვევაში 3.5 სიმძლავრის მაგნიტუდა დაფიქსირდა. ბიძგები იყო აღმოსავლეთ საქართველოშიც, ამ შემთხვევაში ეპიცენტრი იყო აზერბაიჯანის ქალაქი ბარდა, შედეგად ჩამოინგრა 2 სახლი. 2000 წლიდან 2015 წლამდე მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა სტატისტიკა გამოიყურება შემდეგნაირად. რა თქმა უნდა, ყოველი წლის მაჩვენებელი არის განსხვავებული, იმიტომ რომ ეს არის სტიქია, რომლის პროგნოზირება შეუძლებელია. როგორც თქვენ ხედავთ, სეისმურად ყველაზე აქტიური წელი იყო 2004 წელი. ამ პერიოდში მიწისძვრის შედეგად დაიღუპა 298,000 ადამიანზე მეტი, ასევე აქტიური იყო 2010 წელი. სამწუხაროდ 21 საუკუნეშიც ულტრათანამედროვე აპარატებითაც კი შეუძლებელი არის პროგნოზირება მიწისძვრის. საქართველოს რაც შეეხება, საქართველო რო სეისმურად აქტიური ქვეყანა არის, ეს მე მგონი ყველამ ვიცით, რაც შეეხება ბოლო უახლესი ისტორიიდან ყველაზე დამანგრეველ მიწისძვრას. ამ შემთხვევაში ეს მიწისძვრა მოხდა რაჭაში. თქვენ ახლა ხედავთ რუკაზე იმ ადგილებს, სადაც ბოლო წლების განმავლობაში დაფიქსირდა მიწისძვრა. თუმცა, როგორც აღნიშნა, ყველაზე დამანგრეველი ამ ინციდენტებს და სტიქიებს შორის მოხდა 1991 წელს რაჭაში, სიმძლავრემ შეადგინა 7 მაგნიტუდა და იყო საკმაოდ მასშტაბური ის შედეგები, რაც მივიღეთ ამ მიწისძვრის შედეგად. დაინგრა 46,000 საცხოვრებელი სახლი. 100,000-მდე ადამიანი დარჩა უსახლკაროდ და დაიღუპა 200-მდე ადამიანი. მოკლედ, საქართველოს სეისმურად აქტიური ქვეყანა არის, როგორც უკვე აღნიშნე, ულტრათანამედროვე აპარატურითაც შეუძლებელია პროგნოზირება მიწისძვრის, თუმცა მსოფლიოში და ქვეყნებში, სადაც სეისმურად აქტიური ტერიტორიებია, ერთადერთი პრევენციის მექანიზმი არის სეისმოიზოლაციის მეთოდი. რა მდგომარეობა ამ მხრივ საქართველოში, ეს ნამდვილად საინტერესოა. ნამდვილად საინტერესოა თამთა, მაგრამ ალბათ საინტერესოა უფრო ის, რამდენად გაუძლებს ახლა ჩვენი სახლები მიწისძვრას.
რომლებშიც ჩვენ ცხოვრობთ. ახლა ვნახავთ რეპორტაჟს და გავიგებთ, როგორ ხდებოდა ადრე შენობების სეისმოგრადობაზე შემოწმება და როგორ ხდება ახლა. ასევე გავიცნობთ ადამიანს, რომელსაც აქვს კონკრეტული ხელსაწყო, რითიც არის შესაძლებელი დადგენა, რამდენად გამძლეა შენობა. თუმცა ამ რესურსს სამწუხაროა და სახელმწიფო არ იყენებს. ასევე მოვისმენთ სპეციალისტების მოსაზრებას და რეკომენდაციებს, რა უნდა ქნა სახელმწიფომ, რომ ჩვენი შენობები უფრო მეტად გამძლე იყოს. დეტალები უკვე მოდი ერთად ვნახოთ რეპორტაჟში. ამჟამად ეს მანქანა არის მუშა მდგომარეობაში, მაგრამ დღესდღეობით ვინაიდან უფუნქციოდ არის, მიდევს აქ და ჟანგდება ნაკვეთში. ვაჟა დარჩიაშვილს უკვე 30 წელია ეს დანადგარი საკუთარ ეზოში უფუნქციოდ უდევს. სწორედ ამ ვიბრო მანქანის საშუალებით წლების განმავლობაში შენობების გამძლეობა მოწმდებოდა მიწისძვრის დროს. ნაგებობათა სეისმომედეგობის სპეციალისტი გვეუბნება, რომ ამგვარი ხელსაწყოს გამოყენების გარეშე დაზუსტებულ პასუხს ვერავინ გვეტყვის კითხვაზე. შენობა ნამდვილად გაუძლებთ თუ არა მიწისძვრას. დღესდღეობით საქართველოში ვაჟა დარჩიაშვილი ერთადერთი სპეციალისტია, ვისაც ეს დანადგარი აქვს და მისი გამოყენების მექანიზმიც იცის. მაგალითად სახელმწიფო მშენებლობის კომიტეტში და სამინისტროში იყო სპეციალური მითითებები, რომ ახალი ტიპის ყველა შენობას გაევლო ექსპერიმენტული, მათ შორის ვიბრაციული გამოცდა. დღესდღეობით ასეთი მითითებები აღარ არსებობს, არც კანონში არ წერია-არსად, შესაბამისად ვერავის ვერ დავდანაშაულებთ თუ რატო არ იცდება შენობები. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ეს არ ხდება და ეს ძალიან ცუდია. ის რაც ხდება მსოფლიოში, ჩვენ გაკეთებული დღეს რაც ხდება, ჩვენ მაგას ვაკეთებდით დაახლოებით 20-30 წლის წინ. მსგავსი ექსპერიმენტული გამოცდები მიღებული პრაქტიკაა მსოფლიოში. ეს კადრები გადაღებულია კალიფორნიაში, სადაც შენობის სეისმური მდგრადობა სწორედ მსგავსი ტიპის დანადგარით მოწმდება. ხელსაწყოს 8 ბალამდე მიწისძვრის იმიტაციის გამოწვევა შეუძლია, რა დროსაც შენობის ხარვეზები ვლინდება. ხარვეზების დახვეწა კი კონსტრუქტორების მიერ იქამდე გრძელდება, სანამ ნაგებობა მიწისძვრის დროს სრულად უსაფრთხო არ გახდება. ეს სპიტაკის ტრაგედიაა, რომლის დროსაც ძირითადად რკინა ბეტონის კარკასული ტიპის ნაგებობები სრულად დაინგრა. კანონით, მსგავსი ტიპის შენობები, თუ ის არ არის გაანგარიშებული სპეციალური მეთოდით, არ შეიძლება აშენდეს 12 სართულზე მაღალი. მშენებლობათა ლიგაში ამბობენ, რომ ეს კანონი ხშირად ირღვევა. ყველაზე დიდი მსხვერპლი მოსახლეობის გამოწვეული იყო იქ იმ ხალხიდან, ვინც ასეთ სახლებში ცხოვრობდა და ამიტომ სოფლიოში ასეთ შენობებს შეარქვეს კვლელი შენობები. სანამ ეს არ შესრულდება, რომ აი ასეთი ყალბი საექსპერტო დასკვნების გამცემის თბილისში არ დაისჯება, მანამდე იქნება ასეთი განუკითხაობა. ეს არის სეისმოიზოლაციის პრინციპი. აი ეს არის იზოლირებული შენობა, რომელიც ეს არის საძირკველი, ეს არის იზოლატორები და ეს არის შენობა, რომელიც მიწისძვრის შედეგად არ ირხევა. იმისთვის, რომ მიწისძვრისას ჩვენს ბინებში თავი უსაფრთხოდ ვიგრძნოთ, ექსპერტი მალხაზ ბედიაშვილი მთავრობას კიდევ ერთ საშუალებას შენობებში სეისმოიზოლატორების გამოყენებას ურჩევს. ადამიანები იღუპებიან მიწისძვრისგან კი არა, არამედ დანგრეული შენობებისაგან. ექსპერტის თქმით, სეისმურად აქტიურ ქვეყანათა შორის საქართველო ერთადერთია, რომელიც მოქალაქეების დასაცავად სეისმოიზოლაციას არ იყენებს. ერთადერთი ქვეყანა ვართ, რომელიც სეისმოიზოლაციაზე არც მუშაობთ, არც მეცნიერება მუშაობს, არც პროექტირება. დადგენილია, რომ აი 8 ბალიანი მიწისძვრა თბილისში, არა, 500 წელიწადში ერთხელ შეიძლება მოხდეს. მაგრამ ის 500 წელიწადი შეიძლება ხვალ იყოს, შეიძლება ზეგ იყოს, არ ვიცით ჩვენ. ახალი სახლის მშენებლობისას სახელმწიფო კომპანიებს დოკუმენტაცია სთხოვს, სადაც სამშენებლო მასალის ხარისხი დასტურდება. თუმცა რეალურად გაუძლებს თუ არა ამ მასალით ნაშენი სახლი მიწისძვრას უცნობია. თბილისის მერიაში აცხადებენ, რომ სეისმოიზოლაციის დანერგვა არ იგეგმება. ქალაქში ძალიან ბევრი მშენებლობა და ჩვენ ყველა მისამართზე ვერ მივდივართ ერთდროულად, მაგრამ ზედამხედველობის სამსახურს აქვს უფლება ნებისმიერ მისამართზე, ნებისმიერ დროს ეს იქნება ინსპექტირების თუ შეტყობინების საფუძველზე მივიდეს ობიექტს და გადაამოწმოს ის მიმდინარე მშენებლობა თუ რამდენად სანებართო დოკუმენტაციასთან შესაბამისობაში არის ეს მშენებლობა ნაწარმოები. სანამ მიწისძვრისას შენობების მდგრადობა არასრულყოფილი ზედამხედველობის გამო მხოლოდ მშენებლის კეთილნებაზეა დამოკიდებული, ვაჟა დარჩიაშვილი ცდილობს პასუხისმგებელი უწყებები საკუთარი დანადგარით დააინტერესოს, თუმცა ჯერჯერობით უშედეგოდ.
ეს აუცილებელი დარგია. საქართველოში დარჩი ერთადერთი პიროვნება, ვისაც შეუძლია განახორციელოს ეს ექსპერიმენტული გამოცდები. აღარ დარჩა და ეს მე რამდენი ხანი რა ვიცოცხლებ მეც. სიუჟეტში რომ ნახეთ და კიდევ ერთხელ გაგვახსენდა და რომც არ გვენახა, ყველა ვიცით რომ რაღაც სოც არის ისრაფით ჩენდება თბილისში კორპუსები, უცბად გაივლი და სამ დღეში რო გაივლი უკვე კორპუსები აშენებული. არ ვიცი მე როგორი ხარისხით აშენებენ, თუმცა მგონია რომ ეს ყველაფერი შესამოწმებელია, იმიტომ რომ შვიდად გააგრძელონ ჩვენმა შთამომავლებამ და ჩვენც ცხოვრება ამ კორპუსებში და დარწმუნებული ვარ ყველა, როდესაც ვყიდულობთ რაღაცას, უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ როგორი ხარისხით არის აშენებული, წინააღმდეგ შემთხვევაში ამისგან არავინ არ არის. ამის უნდა გაიკითხო, გამოიკითხო ნაცნობებში ინფორმაცია მოიძიო, მოკლედ საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ხშირად უბრალოდ ინფორმირებულები არ ვართ რაც თუმცა არის ადგილები, სადაც სახლის მშენებლობა იგზალებოდა, იქ აშენდა სახლი, შემდეგ იყიდეს ბევრმა ალბათ ჩემნაირმაც და ჩვენ წავიკითხეთ საბუთი ნანახი გვაქვს, ვიცით რომ ყველაფერი წესრიგშია, თუმცა რამდენი წესრიგშია ეს კიდე ცალკე თემა, სადაოა ყოველ შემთხვევაში. როდესაც ერთი კორპუსი მაინც არ გაიყიდება იმის გამო, რომ ის ცუდად არის აშენებული და მე მშენებელი მიხვდება, რომ ამის გამო შეიძლება დიდი სარგებელი ვერ ნახოს, შემდეგ უკვე პრობლემა მოგვარდება. თუმცა რო გავიგებთ, რომ ჩვენ ის კორპუსი ცუდად არის აშენებული, უნდა გავაგებინოთ ყველას, რომ არავინ იმ კორპუსში არ იყიდოს. თუმცა ერთი ვიცი, წლების განმავლობაში სეისმოლოგები და გეოლოგები მუდმივად ამბობენ, რომ ჩვენ არავინ აღარ გვაკითხავს, იმიტომ რომ სახლები შენდება ისე როგორც სურს მშენებელს, ასე რომ ყურადღებით ვიყოთ და გაუფრთხილდეთ ჩვენს ცხოვრებას. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში. რეკლამის შემდეგ კი გავიგებთ რა ხდება ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. დღეს საღამოს 10 საათზე მეგაშოუ X ფაქტორის ნახევარფინალია. 6 მონაწილიდან დღეს პროექტს ერთდროულად 2 მონაწილე დატოვებს. ასე რომ მხოლოდ და მხოლოდ თქვენზე ამაყურებლებს გულისხმობ, თუ ვინ დარჩება პროექტში, ასე რომ აიღეთ ტელეფონები, დარეკეთ ან გაუგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება, რომ მათ მონაწილეობა მიიღონ უკვე ფინალში. მოკლედ რამდენიმე წუთში უკვე იქიდან დაგიბრუნდებით, გავიგებთ რა ხდება რეპეტიციაზე. იმედის დღე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. გარეთ ისე ცხელა, ერთ-ერთი რაც ახლა გამაგებებს მეც და თქვენს არის გურჯაანის ნაყინი ჯოკერი, რომელსაც ახლა მე ვხსნი. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ გურჯაანს 50 წლიანი ტრადიცია აქვს და ის მხოლოდ და მხოლოდ ნატურალურ პროდუქტზე მზადდება. კარაქი მაგალითად აქ არის მხოლოდ 100%-იანი და ნატურალური. მოკლედ მე პირადად თუ კი ვჭამ რაიმე ტკბილს, არ შემიძლია რომ არ გავაგრძელო და არ დავასრულო ჭამა მარილიანით, ამიტომ ახლა ერთად ვნახოთ ჩვენი ტრადიციული რუბრიკა დღის რეცეპტი, სადაც მუცა ბაიაძე გვასწავლის როგორ მოვამზადოთ ჩიზბურგერი. დღის რეცეპტი. ჩიზბურგერი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბურგერია. მრავალფეროვანი ინგრედიენტების ჰარმონიული შერწყმა მას განუმეორებელ გემოს სცემს. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 500 გრამი საქონლის ფარში, 150 გრამი ღორის ხორცის ფარში, 1 ან 2 ტოტი როზმარინი, სალათის ფოთლები, 30 გრამი პომიდორი, 2 ცალი კვერცხი, 1 სუფრის კოვზი ძმარი, 200 მილილიტრი ზეთი, 10 გრამი შაქარი, 1 სუფრის კოვზი მდობლი, სოიოს соуსი, პური ბურგერისთვის, ყველის ნაჭერი, კარტოფილი გარნირად. პირველ რიგში მოვამზადოთ მაიონეზი, რისთვისაც უნდა დავაბლენდეროთ კვერცხი, ძმარი, დოგვი და შაქარი და დაბლენდერების პროცესში წვრილ ნაკადად დავამატოთ დაახლოებით 200 მილილიტრი ზეთი. შედეგად მასა ნელ-ნელა შესქელდება და ემულსირებული გახდება. როდესაც მომზადდება არომატისთვის სოიოს соуსი დავასხათ. შემდეგ ერთმანეთს შევურიოთ საქონლის და ღორის ხორცის ფარში. დავუმატოთ დაკეპილი როზმარინი, 1 კვერცხი, მარილი, კარგად ამოვურიოთ. მივცეთ ფორმები და დავიწყოთ მისი შეწვა. ხორცი სასურველია ორივე მხრიდან შევწვათ. ასევე შეგვიძლია წინასწარ მოხარშული კარტოფილიც გრილზე შევწვათ და პურიც გრილზევე გავხუხოთ. ამის შემდეგ ხორცზე დავაფინოთ ყველის ნაჭერი, რომ ზედ დაადნეს და მალევე გადმოვიღოთ. დავიწყოთ აწყობა. ამისათვის პურის ნაჭერზე მოვათავსოთ მაიონეზი, პომიდორი, სალათის ფოთოლი და ხორცი. ზემოდან პურის მეორე ნაჭერი დავაფაროთ. გარნირად კი შემწვარი კარტოფილი შემოვუწყოთ. ჩიზბურგერი მზად არის. გემრიელად მიირთვით.
მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გემრიელი ჩიზბურგერის გაკეთება გვასწავლა ნუცა ბაიაძემ, პირადად მე და ალბათ კიდევ 4 ჟიურის წევრს და 6 კონკურსის მონაწილეს არ გვაქვს მადამ. ეხლა რატომ? ალბათ ხვდებით რატომ, ხო? შავდღესი ხარ. კი, ნამდვილად. უფრო ცხელი. კი, იმიტომ რომ დღეს არის ნახევარფინალი, დღეს კონკურსი ისე როგორც არასდროს დატოვებს არა ერთი მონაწილე, არამედ 2. ახლა როგორ არის გამოწვეული ნანიკო 2 წესი არის ასეთი? წესი არის ასეთი, ფინალში უნდა 4 კონკურსანტი იდგეს სცენაზე, არის 6 დარჩენილი. წინა საფინალო, დიახ, მოკლედ ერთი მონაწილე დღეს დატოვებს პროექტის, ვინც ყველაზე ცოტა ზარი ექნება და იმ 2 აუთსაიდერიდან უკვე როგორც ყოველთვის ჟიური მიიღებს გადაწყვეტილებას, ვინ დარჩეს და ვინ გააგრძელოს. მოკლედ დღეს ძალიან საინტერესო ტურია. ორ სიმღერას მღერიან დღეს მონაწილეები, ანუ 12 არაჩვეულებრივი სიმღერის მოსმენა მოგვიწევს. თუმცა სხვადასხვა ჟანრის მუსიკა თუ რამე კონკრეტულია, ესე კონკრეტულად ჟანრი არ არის, უბრალოდ ორ სიმღერაა და არ ვიცი, ვფიქრობ, მთელი დღე ერთადერთი მე ვარ დარჩენილი მენტორი, რომელსაც გუნდის როლის შემადგენლობით სახეზე ყავს, დანარჩენ მენტორს თითო მონაწილე ყავს დარჩენილი. ისინი უფრო ნერვიულობენ, ეს იმას ნიშნავს ალბათ, იმიტომ რომ შენ 2 კონკურსანტი მაინც ყავს დარჩენილი და იმედი სტატისტიკა ხო არ არის მნიშვნელოვანი ინდივიდებზე ორიენტირებული, ამიტომ ნერვიულობა თუმცა სტატისტიკაც არის, იმიტომ რომ აქ კონკურსანტები, კი არა და ერთმანეთის კონკურენტები არიან, როგორც კონკურსანტები, ასევე მენტორები, იმიტომ რომ ჩვენი გუნდებით ვარ წარმოდგენილი. თუმცა არსებობს მინიმალური შანსი, რომ დღეს ჩემი 2 გუნდის წევრი ერთმა დატოვოს პროექტი და მეორემ ჟიურის გადაწყვეტილებით. მე დარწმუნებული ვარ, ესე არ მოხდება, იაქტიურებს ჩვენი მაყურებელი. ახლა კი მე მინდა ჩვენ კოლეგასთან გადავიდე მარიამ ჯანელიძესთან, რომელიც იმყოფება სწორედ იქ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში, სადაც ალბათ ყველაზე მეტად ღელავენ ამ წუთას. მარიამ, მოგესალმები. ნანიკო, მოგესალმები. კი, დღეს ორშაბათია და ბუნებრივია მე ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზიდან გიერთებით და ხელავენ, თუმცა საკმაოდ მხიარული განწყობა მე მინდა რომ კადრში ვაჩვენოთ მონაწილეები, რომლებიც საკმაოდ მხიარულად რეპეტიციის დროს თან ცეკვავენ, თან ერთობიან და ასე აკარწყლებენ თავიანთ ნერვიულობას, ასე რომ ვთქვათ. კი, დღეს არის ნახევარფინალი და ორი მაგაც საპასუხისმგებლოა ის ასევე მაყურებლებისთვისაც, რადგან სწორედ ჩვენს აქტიურებაზეა დამოკიდებული თუ ვინ იქნება ფინალში და როგორ ფინალს ნახავთ, იქნებიან თუ არა ჩვენი საყვარელი და ჩვენი ფავორიტი კონკურსანტები ფინალში. დღეს 2 მონაწილე გავარდება და ასევე საინტერესოა ეს ტური იმითაც, რომ მონაწილეები 2 სიმღერას შეასრულებენ, აქედან ერთი იქნება ქართული სიმღერა. ახლა მათთან გადავალ. საკმაოდ მხიარულ განწყობაზე ხართ, მაგრამ ალბათ ნერვიულობაც თან ახლავს ამ მხიარულობას. კი, ვცდილობთ ამ მხიარულებით დავფაროთ ეს ნერვიულობა და გაბალანსდეს ეს. თქვენ რა სიმღერა? დღეს 2 სიმღერა უნდა შევასრულო, ქართული სალომე კორგოდაშვილის ლალე და JS Who You Are. შენ რა სიმღერები? პორტუგალიურ სიმღერას ვარსრულებ ერთს და მეორეს გაზაფხული მაინც მოვა. ნანიკო ძალიან ხელავს, ახლა ქონდა მთელი მოხსენება და ნერვიულობს რომ შეიძლება ორივე მისი კონკურსანტი გავარდეს. თქვენ რა შეასრულებთ? მე არ გეტყვით. არ მეტყვი? მონდა და რთულია ქართული სიმღერის შესრულება. ყოველთვის ესეთი აზრი ტრიალებს ხოლმე რომ ყოველთვის უფრო რთულია რომ ვიმღეროთ ქართულად. თქვენ თუ გიადვილთ? რთული გააჩნია ვისთვის, თორე ქართული პირველ რიგში ქართული უნდა იყოს და მერე სხვა დანარჩენი. სხვა უფრო რთული უნდა იყოს ვიდრე ქართული. ქართული არის ყველაფერი ჩვენთვის და ეს საპასუხისმგებლოა, რთული არ არის ნამდვილად. თქვენ? არა რთულია. მე, თქვენ რა შეასრულებთ? მე შევასრულებ ქართულს ქუჩაში ერთხელს და უცხოურს Sweet Dreams. დღეს არის ნახევარფინალი და უკვე ბოლოში გადის ეს პროექტი და აი ამ დროის განმავლობაში რა შეგძინათ ამ პროექტმა? უკვე თუ შეგიძლიათ რომ რაღაც ესეთი შეფასება რომ ისე გამოცდილება პირველ რიგში, უდიდესი გამოცდილება მართლა. და მეგობრებიაც თავარია. უფრო ცოტა საუბრობენ, თქვენც მითხარით, რა მოგცეთ ამ პროექტმა? გამოცდილება რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობაც შეგვძინა, ის მომენტი რომ უშეცდომოდ უნდა იმღერო, ეგეც შეგვძინა და რავი, შიშის გრძნობას დაგვაკარგვინა საერთოდ. ყველაზე მაგარი ისაა რომ ხალხის პატივისცემა გაგვაჩნია, იმიტომ რომ როცა გვაფასები, ჩვენს მთელი გულით ღეით რომ დავაფასოთ რა. ეგ ყველაზე მაგარი გრძნობა ხალხის პატივისცემა. ეს პასუხისმგებლობა თქვენი მხრიდან და ახლა უკვე პასუხისმგებლობა აქვს მაყურებელსაც, რადგან 2 მონაწილე გავარდება დღეს. აუცილებლად უნდა დაელოდოთ დღეს 10 საათზე იმედის ეთერში იქნება X ფაქტორის ნახევარფინალი და უგულშემატკივრეთ თქვენს ფავორიტ კონკურსანტებს. დიდი მადლობა მარიამ ჯანელიძეს, რომელიც გენერალური რეპეტიციიდან გვერდება და მე მინდა წარმატება უსურვო ანრის, გიორგის, თამთას, ლიკუნას, მარიამს, გორის ბავშვთა კაპელას. დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი საღამო კარგად ჩაივლის, თუმცა 2 ადამიანი დღეს დატოვებს კონკურსს, ასე რომ მაყურებლებო იაქტიურეთ და გადაარჩინეთ თქვენი ფავორიტი. მეც ვერაფერს გეტყვით.
და მამთვილად ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და ისეთი კარგი კონკურსანტები არიან, რომ რთულია რომელიმე გამოარჩიოთ. თუმცა ყველას გაქვთ თქვენი სიმპათიები და დარწმუნებული არ გაგიჭირდებათ არჩევანის გაკეთება, ასე რომ მივაქციოთ ამ ბავშვებს ყურადღება, რადგან ძალიან ნიჭიერები და კარგები იქნებიან. ახლა ძალიან საინტერესო სიუჟეტი უნდა ვნახოთ თიკა წერეთლის ყანჩელის თბილისური ეზო. ზოგადად ძალიან კარგი პროექტია და ყანჩელის თბილისური ეზო წარმოიდგინეთ კიდევ როგორი კარგი იქნება, მით უმეტეს ამ ყველაფერში თუ ნიკოლოზ რაჭველი ურევია, მოდით ვნახოთ როგორ გაიმართა ყანჩელის სამყარო და როგორ იმოგზაურეს მის მიერ შეთხზულ დროსა და სივრცეში. სანამ ბატონი გალაქტიონი გადავიდა მარჯანიშვილის გვერდით, ცხოვრობდა აი ამ სახლში ერთ-ერთ სართულზე. გამოც აქ ჩვენ შევიკრიბეთ, ეს არის ჩვენი გიაყანჩელი. მეორედ ვარ უკვე თბილისური ეზოს პროექტის ფარგლებში. პირველადაც მე და გიორგი ცაგარელი უკრავდით ჯორჯიან ბრასთან ერთად, ეხლა ჯორჯიან სტრინგსთან ერთად. არაჩვეულებრივი ჩვენი კოლეგები გვიერთდებიან და რაც მახარებს ჩემი ნატო და ლიზა მღერიან. დღეს აი ისევ ჩემი გიაყანჩელი, ისევ ჩემი ყველაზე საყვარელი მუსიკა, ისევ ჩემი ყველაზე საყვარელი პარტნიორები, ისევ ჩემი საამაყო, ჩემი მაესტრო ნიკოლოზ რაჭველი და ის ერთ-ერთი ბედნიერი დღე. ყანჩელის მუსიკა ყველაზე ძვირფასი მუსიკაა. ჩემთვის მე მას ჩემი ცხოვრების მუსიკა დავარქვი. ჩვენთვის ყანჩელის მუსიკა არის საქართველო, ჩვენთვის მისი მუსიკა არის ნოსტალგია, მისი მუსიკა არის მოგონება, მისი მუსიკაა დღევანდელი დღე, მის მუსიკაში არის ძალიან ბევრი სიკეთე და ეს ყველაფერი ერთად იმდენად კონტრასტებისგან შემდგარი მუსიკა ერთად იმდენად ძვირფასი და გამორჩეული და განსაკუთრებულია, ამიტომაც მისი მუსიკა აიტაცა მთელმა მსოფლიომ. ეზოს თავის კოლორიტი აქვს, თავის ისტორია აქვს და აქედან გამომდინარე ეს თბილისის ისტორიაც არის და რა თქმა უნდა მუსიკა, იმიტომ რომ თბილისი მუსიკის გარეშე არ იყო. თბილისი იყო გაღებული ფანჯრების ქალაქი, საიდანაც მუსიკა იცნოდა. ისეთი ბედნიერებაა, რომ ფაქტიურად ვერ წარმომიდგენია მის მუსიკის გარეშე ცხოვრება. აი ისეთი მუსიკაა ყანჩელს. და ეს რომ ესეთი შეხება შეუძლია ადამიანს შემოვიდეს ეზოში და ყანჩელი მოისმინოს, ნუ არ ვიცი, სასწაული. ძალიან მიხარი არის ის, რომ ესეთ გარემოში ტარდება ტიპიურ თბილისურ ეზოში. ბევრი ხალხია და უფრო ისეთია, ჰაერზე გამოდიან და არ არიან მაგალითად შენობებში და უფრო კაი გარემოა ასე ვთქვათ. პროექტი არის აბსოლუტურად უნიკალური, იმიტომ რომ მას აქვს ძალიან ბევრი სოციალური ასპექტი, ეზოების მომზადებაში ძალიან აქტიურად ჩართულები არიან თავად მეზობლები. ისინი სხვა თვალით იწყებენ ყურებას თავიანთი ეზოების, ესე ვთქვათ და გვაქვს ჩვენ ფაქტები, როდესაც რამდენიმე ეზოში კულტურული სივრცეები მოაწყოს.
მისაყვედურებს ბევრი, მაგრამ მე მესმის მათი. მათ კი არ ესმით ჩემი, კრილოვის ქუჩა 10. აქ ჩემს მესამე სართულს მწვარიანათებს ღამით, გათენება უნდა ვწუხვა ლიტერატურულ შხამით, გალაქტიონ ტაბიც. ბოლო კადრი იყო კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ამინდი და სიცხე ვერ შეაშინებს ხელოვნებას და ხელოვნების მოყვარულ საზოგადოებას, მით უმეტეს თუ ისე ჭეშმარიტ ღირებულებასთან გვაქვს საქმე, როგორც გახლავთ ყანჩელი, ქალაქური ეზო, ხანდახან იტალიურ ეზოს ეძახიან და ბრაზდებით ხომ, ეს არის ნამდვილი თბილისური ეზო, რომელშიც ერთ-ერთ ისეთში გავიზარდე მე და გავატარე მთელი ბავშვობა და მართლა განსაკუთრებულად მიყვარს და ძალიან მნიშვნელოვანია ის რაღაცა ბარიერები, რომელიც ჩემსა და შენ შუა წარმოქმნილი აქვს სოციალურ სივრცეს, აი ესეთ ეზოებში და ესეთ ღონისძიებებში ინგრევა და მე მიხარია რომ ყანჩელი ესეთი ძალიან კარგი მომღერლები და ძალიან კარგი მუსიკოსები წარმოჩინდა თბილისში. ნუ ყანჩელი გია ყანჩელი სხვაგვარად ვერ ციზამდა, იმიტომ რომ ის არის ცოცხალი გენიოსი. ჩემთვის თუმცა ტემპერატურა არც აბიტურიენტებზე მოქმედებს, ისინი დარწმუნებული ვარ რომ უკვე ძალიან ბედნიერები არიან, იმიტომ რომ მათ პირველი საგამოცდო დღე უკვე გადალახეს. აბიტურიენტებო აბა თქვენ იცით. თუმცა მეორე სესიაზე მოდი კიდევ ერთხელ შევახსენოთ, ვინც მეორე სესიაზე უნდა ყოფილიყო და შუა დღისას უნდა ქონოდა ძალიან მაღალ ტემპერატურაში გამოცდა, მათ გადაუტანეს ტესტირება 4 ივლის დილის 8 საათზე. აბიტურიენტებო, ეს ინფორმაცია არავითარ შემთხვევაში არ დაგავიწყდეთ და არ დააგვიანოთ, თორე ამ შემთხვევაშიც არ დაიშვებით გამოცდაზე. მოკლედ ასეთი იყო ჩვენი მრავალფეროვანი იმედის დღე. მე ასე ვფიქრობ. ჩვენი წერილები წეროს ბუდიდან. და არ დაგავიწყდეთ 10 საათზე X ფაქტორს უყუროთ, დღეს ნახევარფინალია და მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული თუ ვინ გადავა ფინალში. გადაცემის მიწურულს ვნახოთ ხვალინდელი დღის ანონსი. ნახვამდის. ნახვამდის.